როგორი აქტუალური ფერი და პროდუქტია ამ წლისთვის? ყველაზე მეტად არის წარმატების სიმბოლო, მე მგონი, საქართველოსთვის. ნამდვილად. ძალიან, ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტის მომსწრენი გავხდით გუშინ ქართული კინოსთვის და არა მარტო კინოსთვის, მთელი ქვეყნისთვის, როდესაც ოსკარის 5 ნომინანტს შორის მოხვდა ფილმი მანდარინები. მე მითხა პირველ რიგში მიულოცა შემოქმედებით ჯგუფს, რეჟისორს ეს წარმატება. ოდნავ დასანანია რომ ესტონეთის სახელით არის წარდგენილი ეს ფილმი ოსკარზე, თუმცა რეჟისორი, სცენარის ავტორი გახლავთ ქართველი ამ ფილმის, სახიობები ქართველები გახლავთ და მე ვფიქრობ, რომ რაღაცა ძალიან დიდი წინ გაჭრილი გზა და გადადგმული ნაბიჯი არის ქართული კინემატოგრაფისტვის და მე მინდა ყველას მიულოცა, ვინც იღებდა ამ ფილმის შექმნაში მონაწილეობას. და ავამატო, რომ არ ვიცი რამდენად ვწდები თუ უზუსტობა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს აუცილებელია, რომ ცოტა მეტი თანხით რო ყოფილიყო და ფინანსებული და საქართველოს მეტი ფული დაედო ამ ფილმის დაფინანსებით, საქართველო იქნება. ხო, წარდგენილი იქნებოდა, როგორც საქართველო, როგორც ჯორჯია, იმედია ეს მომავალში განმეორდება არაერთხელ და ძალიან დიდი იმედი გვაქვს ყველას, რომ ამ ორი არანორმალურად დიდი ფაქტის შემდეგ, ამ ორი ფილმის ესეთი გამარჯვების გლობუსი იქნება თუ ოსკარი იქნება წარდგენის შემდეგ, საქართველოს მთავრობა მიხვდება, რომ ქართული კინო ცოცხლობს, იცოცხლებს და არის ძალიან წარმატებული, ძალიან მნიშვნელოვანი ქვეყნის სახელისთვის, სახელმწიფოს ესეთი ყველაფრისთვის და დაფინანსება მოემატება. ძალიან. ეს წელი იყო რაღაცნაირად წინა წელი გარღვევა, ხო? ქართული კინოს. ნამდვილად. გარღვევა იყო ამ რაღაცა მოხსნა ბლოკის, რომელშიც კარგახანია ვართ და მე ყოველას ვუოცავ მართლა, ძალიან მაგარი რაღაც მოხდა. და ძალიან მნიშვნელოვანია დაფინანსება. კიდე ერთხელ გავიმეოროთ, რომ დაფინანსება მოხდეს ნორმალურად, კარგად, ისე როგორც ეკადრება ქართულ კინოს და ეკადრება იმას, რაც დაიმსახურა ახლა და რაც გააკეთა ქართულმა ფილმებმა. ერთი კიდე ვისაც მინდა მადლობა უთხრა, ბაიკო, ეს ჩვენი ბუდაპეშტის ბიჭები არიან. გუშინ ძალიან გაუკვირდათ 50 კილო მანდარინი რა თქვით და მაგრამ რო გაიგეს რისთვის? სიხარულით გავამატანეს, მადლობა მანდო. მოკეთ, ყველას უხარია ეს წარმატება და გვიხარია ძალიან. ერთი სარი მანდარინი მეც გავამატანეს სახლიდან. მართლა? ხო და მერე გაგინაწილებ და გაჭმევ. ჩემო შემა გამომატანა, წაიღეო ჩემი ერთი მანდარინი, სადაც ამბობ. და შემატე იმ მანდარინებს, რომლებმაც ესე გაგვახარა. ძალიან უყვარს მანდარინი და თავისი წვლილი შეიტანა. ყველაფერი. აუ ძალიან მიხარია, ძალიან და რაღაცნაირად ერთი სული მაქვს. გულიმწყდება იმაზე რომ ოსკარებს ვერ ნახავთ, რაღაც საიტებს უნდა ვეძებოთ ალბათ. ოი, ვერ ნახავ. ვერ ნახავ. არ ვიცი, არის პირდაპირ? რა თქმა უნდა. ყოველთვის არის. თუ მაგაზე წუწუნებს თელი თბილისი, რომ არსად პირდაპირი არ არისო და შენ თუ იცი მითხარ დამამშვიდე შენ. ეს გლობუსი არის, ხო, მგონი და ოსკარები? არა, ოსკარზეა საუბარი. გეტყვი, რომ იქნება რუსთავი 2-ზე. შენ გენაცვალე მე. ესე რა, თორე რამის გავწექი, კი ვიყავი ქრისტინესა. და ისე რა ვთქვათ კიდე, ვინც ჩვენთან მოვიდა? რეჟისორი ყველა წავიდა ძალიან ფეხბედნიერად აქეთა. კი, გიორგი ოვაშმოთლა ჩვენთან გამოაცხადა კასტინგის იმედის კონძულისთვის. კი ბატონო. ზაზაც ჩვენთან იყო, როცა პირველ ფესტივალზე წავიდა. კი, მახსოვს. მე მგონი კარლოვარ. არ მახსოვს ზუსტად რომელზე და ასევე გამარჯვებით ჩამოვიდა და ისე რომ რუსთავი ორი როგორც სხვა დანარჩენში ამხრივად ძალიან ფეხბედნიერს გიშვებთ აქედან და ყველას გელით მობრძანდით, გელით გაშლილით. განსაკუთრებით პარასკევს. აჩიკო, უნდა დაიჭი. მე ვეცდები. უნდა დაიჭი. 1 2 3. ოო. არის. არის. კან მანდარინი იმიტომაც არის კარგი, სახელი აქვს ამ კინოს, რომ მანდარინი არის საოცარი ხილი. ამეთანხმებით ყველა ალბათ, ძალიან ბევრი C ვიტამინია მანდარინში. ჩვენ კი ბავშვობაში გვიგზავნოთ. კი, იმიტომ ყვითლდებოდით. იმიტომ რომ ნუ ძალიან ბევრს ჭამდით ალბათ, მაგრამ სეზონური ფანტასტიკური ხილია, ჭამეთ, ჭამეთ, ბავშვებს აჭამეთ მანდარინების. კენ და გამიგია ამერიკო, რა, არაფრის მაქნისი არ არის. რას ისულელია ეს რაღაცა? ზღაპრებია, რომელიც მართლა არ შეესაბამება სიმართლეს, არა, ძალიან ბევრი C ვიტამინია, ფანტასტიკური. თუმცა დიდი რაოდენობით ბავშვებისთვის მირთმევა მაინც არ არის რეკომენდაციული. ხო, ნუ ალბათ მაყვითლებდა, მე კილობით ჭამდი და მაყვითლებდა. ხო, ძალიან ბევრს ჭამდით, იმიტომ რომ გვიყვარდა. კარგი, ჭამოთ, თან დეტოქსი გჭირდება, მგონი, ხა ყველას. და დავიწყოთ საუზმით. დავიწყოთ საუზმით. უნდა დავიწყოთ, იმიტომ რომ იყო არ დადეგები მერიკო.
სკოლები ისვენებდნენ, ბავშვები სრულად ამოვარდნილები ყვე რეჟიმიდან, გვიანი იღვიძებდნენ, გვიანი ძინებდნენ და შესაბამისად კვების რეჟიმიც აირეოდა, ხო? ძალიან. ეხლა გვჭირდება რაღაცა კონკრეტული რჩევები, როგორ შეიძლება ჩავდგეთ ისევ რეჟიმში და რაღაც სწრაფად მოსამზადებელი იყოს რაღაც. ოღონდ გვანც არა მარტო ბავშვებისთვის, ხო? დიდებსაც გვჭირდება საუზმე რა, არა მარტო ბავშვებისთვის. გვჭირდება საუზმეზე. ეს გვჭირდება საუზმე. აი მართლა ყველაზე მნიშვნელოვანი რაციონია დღეს საუზმით აუცილებლად უნდა დავიწყოთ დღე. ადრე მეც ესე ვფიქრობდი და არასწორი ის იყო მიდგომა, რომ დილით თუ იწყებ ჭამას, მე სულ ჭამა გინდა და ამიტომ ჯობია დილით არ ჭამარო, ნუ დიეტისთვის ეს უფრო არასწორია ეს მიდგომაც, იმიტომ რომ საუზმეს როგორც კი შეჭამ, ეგრევე ორგანიზმი იწყებს მეტაბოლიზმი, იწყებს მუშაობას, ნივთიერებათა სხვა, ეგრევე უკვე გამოცოცხლდება ორგანიზმი. მთელი დღე ვარ ხოლმე რეჟიმში. თუ არ ჭამ ხარ მიძინებული. რა, იმიტომ რომ ჩვენი გრაფიკიდან გამომდინარე, დილას რო საუზმობ, ხანდახან არის ხოლმე რო ვარ საუზმობ, შეიძლება მთელი დღე ვეღარ მოვახერხო, საერთოდ ვეღარაფრის ჭამა და კი მჩარ ვარ ესეთი ღორმუცელა, მაგრამ ეგრეც არა ხომ. ხანდახან არის რომ შეიძლება ერთი დღე საერთოდ ვერ ვჭამ. კიდევ ერთი დილას რო ვარ ნასაუზმე, ბედნიერი ვარ, იმიტომ რომ შვიდად ვარო, იცი რა, თუ რაღაცა ვერ მოვასწარ დილას მაინც კომივი. კიდევ ერთხელ ვთქვათ მაყურებელს, რომ დილით მირთმეული ნებისმიერი კალორაჟის საკვები ბევრად უფრო ადულად გადამუშავდება და გამაუნდა, იმიტომ რომ მთელი დღე გაქრდათ იმდენ ენერგიას, რომ თქვენ ამ კალორიებს წვავთ და ის არ გერგებათ. ამიტომ დილით შეგვიძლია ჭამოთ ყველაფერი, ფაქტიურად ყველაფერი შეგვიძლია ჭამოთ. ხა ფუნთუშებზე რო ვლაპარაკობდი ცოტა ხნის წინ, ფუნთუშებიც კი შეგვიძლია ჭამოთ დილით. ხო, ფუნთუშები. დილით საუზმე აუცილებელია ყველასთან. ეხლა ვისთვის ამზადებ? დიდების თუ პატარების? მოდი დავიწყოთ ბავშვებით, იმიტომ რომ ბავშვები არიან პატარები საყვარლები და დავიწყოთ ბავშვებით. ჩემი გამოცდილებით ბავშვ თუ ეცდები და ცოტა კრეატიულად მიუდგები, აუცილებლად მოატყუებ. მოატყუებთ, კარგი გაგებით, იმიტომ რომ მაგ ბევრ ბავშვს არ უყვარს კვერცხი, ჩემ შულსაც მაგალითად, თუ რაღაცა ცოტა სხვა ფორმას მიცემ ამ კვერცხს, რაღაც მისთვის სახალისო, საინტერესოს, აუცილებლად მოუნდება რომ გასინჯოს. მე ერთი გამოცდილება მაქვს მაგასთან დაკავშირებით. რაღაცა სადღაც ნახე ეს პატარა ტაფა, რომელსაც აქვს დათუნიას ფორმა. ხო. და ვიფიქრე, რომ აი გაგიჟდება ახლა ისე მოეწონება, თქო და შეუწვი კვერცხი ამ დათუნიას ფორმაში. შემდეგ რაღაცა მწვანილით მიმახატე. ხო. რაღაცა თმები, ღიმილ მივახატე ბულგარული ციცაკი და ასე შემდეგ. ისე შეეში და ბოლო ოთახში იყო გაგზავნილი. მართლა მე რა ვიცი, კვერცხი რატო უღიმო და ვერში ჩამო ეს გაღიმებული რაღაცა. შეიძლება როგორ წესი მოქმედებს ხოლმე, შენი შვილი ალბათ ცოტა. ხო, პატარა იყო და პატარა იყო და ვერ აბერ არ იყო. არა, წარმოსახვის უნარია, ალბათ ცოტა უფრო ისეთი, ძაფრი. ხო და მოდი დავიწყოთ ბავშვების საუზმით. ბავშვებით. გავახუროთ ტაფა და კვერცხი. მე ვფიქრობ, რომ კვერცხის ჭამა ალბათ ყოველდღე არ არის სასურველი, მაგრამ კვერცხი არის ერთ-ერთი ყველაზე მაგარი საუზმე. შემწვარი კვერცხი, ან მოხარშული, ან ომლეტის სახით, ან უბრალოდ ბოსტნეულთან ერთად, ეხლა როგორც გავაკეთებ ჩვენთვის. ხო არა, მეც მიყვარს ძალიან. ათქვეფილი რო არ და შიგნით როა ჩაყრილი რაღაცები და პირდაპირ შეცვალე. აი, თახ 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 და შიგნ ბევრი მწვანე ბულგარული რაღაცა ცოტა ყველიცა და აი დააგრე, ამოაბრე რაღაცა ხა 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 და ჩაი. აი, ეგეც გაგიკეთებ შენაჩი. და ბავშვებს ახლა გავუკეთე პატარა კვერცხის ყვავილები დავარქვათ, მოდი პირობითად. შერაც გინდა ის და. გიყვდი რასაკეთე. რა კარგი რამე არის, რა კარგი რამე არის. ეხდით. ნეტა ბავშვი რატო არა ვარ და არა, თუმცა გვანცა მართალი თქვა, არიან ბავშვები, რომელსაც არაფერი არ შველით. და ჩემ მაგალითზე ამასაც ვერ აჭმევ. მე ერთ რამეში დავრწმუნდი, რომ აი რაღაცნაირ ძალიან დიდი მნიშვნელობა უნდა მიაქციო პატარაობიდანვე აი მკვების კულტურას, იმიტომ რომ შეიძლება ისეთი შეცდომა დაუშვა მშობელმა და გამოგეპაროს ისეთი რამ, რომ უბრალოდ ბავშვს კვების რაღაც ფსიქოლოგიური თვალსაზრისით დაერგვეს ეს როგორ ეს შია, მაგრამ არ ჭამს. გაგიგიათ ესეთი რამე? კი, ნავიყავნოს. ხო გამიგიათ. შია აშკარად რაღაც სულ უნდა რაღაცები იცნოს, მაგრამ როგორც კი საქმე მიდგება აი რომ უნდა დასვა და აჭამო, ის აცხადებს უარსო ჭამს. მე ეგრევა, შია, მაგრამ არ ჭამს. აბა. ხო და რა ხდება? მე არ ვიცი რა მომენტში რა ხდება, იმიტომ რომ ჩემი შვილის მაგალითზე ბავშვი რომელიც აბსოლუტურად უპრობლემო იყო და მიირთმევდა ყველაფერს აბსოლუტურად აღარაფერს აღარ მიირთმევდა. მაგრამ რაღაცა მოხდა. რაღაცა მოხდა ჩემი შეცდომა თუ მისი შეცდომა თუ რაღაც ასაკობრივია თუ რაღაცა მე მაინც და მაინც ამას არ ვაქცევდი ყურადღებას, იმიტომ რომ
მე ისეთი რაღაცა ტრაგიკული ბავშვობა მქონდა, იმიტომ რომ ჭამე და დამზდევდნენ და ეს იყო რაღაცა ტირილი და გაუთაებელი ნერვიულობა ჩემი ყובה, თუმცა მე რა დავიწყე მირთვება ყველანაირი გემრიელი საჭმელის და არ მინდა რომ ვაძალო, თვითონ მინდა ყובასთან არაფერში. ხა, თუმცა ძალიან აუცილებელი. ჩვენს მაყურებელსაც ანახშენი მე პოპინსი რა. ჩემი ხელსაკეთი შარფები, რომელზეც გიშდები. ხელსაკეთია ეს. აბა. ლამაზია. თუ დაგაინტერესებს ფეისბუქზე მომწერეთ. ალბათ გეცოდინებათ ვისიც არის, ახლა რეკლამაში ვარ ჩამოთო, მაგრამ ყოველ შემთხვევაში სულ მაქვს და სულ მიყვარს და მე რაღაცა მიკეთია. აკა წაიშინა. აი, ჯეკიდია ბრატია. ეს არ აქვია. თუ კი და დაჯეკი და მე მიმეხმარები მერიკოს. მოდი, შენი შარფი არ დაგესვაროს აქ ტაპიდან. არა, ჩემი შარფი ყველაფერსი და იყო მერიკო ეგეთი წიგნი. ნელი ოქროპირიძე და მარჯვე ხელები. კი, შენც მოესწარი. მოიდა მერიკო და მარჯვე ხელები. შენ რატო გემახსოვრე ამერიკაში იყავი და რა. შენ ბავშვობაში მე არ ვიყავი. კარგი, ხო კარგი, კარგი, რატო არ გახსოვს აბა? იქ იყო ხოლმე აი რა შეიძლება. მოკეთ მიხვდა მაყურებელის თქვენს მიხვდით, მაყურებელის მიხვდა. რას ვაკეთებთ? ბულგარული კბილი ციტაკას რომ ეძახით, ცოტა დიდები რომ შევიძინოთ თუ შეგხვდება, მე შემხვდა ჩემთან ბიჭებთან. სამი ცალი ავიღე სულ, ცოტა გჭირდება ეს ბევრი არ გინდა და ესე ყვავილის ფორმით იჭრება თუ შუაში გაჭრით. აი ეს ფორმას ეჭებს. ცოტა ხანი ტაფაზე მოუბრაწოთ, რომ თვითონ ეს ციტაკაც მოტყდეს, ასე ვთქვათ, დამშავდეს თერმულა. წელში გატეხე ამერიკა და მე კვერცხი. ატია. არა, თქვენ პირდაპირ ჩაახლი? ხო. შეგვიძლია ამაზე იქნება. არა, ისე უფრო ამაზე იქნება. არა, ხო. ხო, აი თვლებს რომ ეძახით, უფრო ამაზეა ესე. ციტა. ხედავ შენ. ასე ამაზეა და აი ერთი შეხედეთ რა ადვილი მოსაფიქრებელი, მაგრამ არ მომსვლია თავში არას. ხო, აი ცოტა ის უნდა ხოლმე. კიდე მამუნჯა ამასობაში. აი ესე ხა ცოტა ხანი. ცოტა ვარელი? დაბალი. დაბალი ცეცხლზე უნდა იყოს, ხო რა თავარია? დაბალი ცეცხი გინდა, ხო. ნუ ეხა ეს გააჩნია ვის როგორ უყარს, ზოგ ბავშვ უყარს. არა, ეს ცილა ხომ უნდა ვათეთრდეს. კი. მაგრამ ზემოთ არ არის აუცილებელი გული რომ ბოლომდე გული არა გული არ ვიძახ არა გული მიყვარს ისე ცოტა წმიანი რო აუცილებლად ცოტა ხევადი უნდა იყოს მაგრამ არც არის ხა მაინც დავაფაროთ ცოტა ხანი თავზე დაიკო თავი აიკო თავზე ვა სხვათა შორის მერიკო ხო ამ ჩემ ქილიკს მოეხმარა რო არ იქილიკონ ჩემზე და თქვი რომ კვერცხი აუცილებელი ის არის მაინც რაღაცნაირი პროდუქტი არის უნდა კარგად დამუშავდეს თერმულა. ახალი იყოს და მართლა უნდა დამუშავდეს, იმიტომ რომ ახალი უნდა იყოს. აი მე რაღაც რამდენიმე ტექნიკა ეგრეთ წოდებული ვიცი რომ შენ თუმცა ძალიან მარტივია კვერცხში ამჩნევ ახალია თუ არა, გატეხავ თუ არა ხედავ. ახალი კიდე ახალ რომ წყალში უნდა ჩააგდო. წყალში ჩაგდება, არ ვიცი უბრალოდ კვერცხს ყოველთვის ვცდილობ, არ ვიცი ეს კარგია თუ ცუდი, მაგრამ მე ვცდილობ ვიყიდო სოფლის კვერცხს რომ ეძახით, იმიტომ რომ გემრიელია. ა მარტივად ეტყობა გარედანაც, აი ბევრი წინწკლები რო აქვს ეს და მუქი შეფერილობა აქვს თვითონ შიგნით. და გატეხავ თუ არა უკვე ხვდები კვერცხი ძველია თუ არა. ხო და როგორ ხვდები? როგორ და თუ შემდგარია კვერცხი აი როგორ შეკრულია. შეკრული ეს ახალი კვერცხია. თუ ცოტა დაიხოვარა და ჩამოიღვენთა. გული გაიხსნა. სულაც აგრევე ეტყობა. ნუ სულ ხა თუ თქვა გაფუჭებულია იმ დონეზე რომ მოგწამოს იმას არ შეჭამს. მე მგონი კვერცხით არანარი წამლება, იმიტომ რომ იმდანაც ეტყობა. კვერცხს რო გაფუჭებულია, იმას არ ჭამს. ხო, ძნელია ვერ მიხვდე. ხო, ძნელია ვერ მიხვდე მართალია. ცოტა ხანი ეს იყოს ეს. მოდი გადავიტანოთ ეს ჩვენი პატარების საუზმე. აქ პატარები ყავს. კი. ყავს, ხო? კობამ თავი დაგიქნია. და გადავიდეთ დიდებზე, ხო? პატელა და ჩაკალელი. ხო. ხო, დაი დიდები უკვე მაინტერესებს. ახ, დიდები. დიდები. ჩიკო, არა და მახსოვს ბავშვები გიყვარდა შენ? ბავშვი მეხაც მიყვარს მაგრამ საუბრები დიდების მირჩენია. გვანცა, შენ მითხარი დაგეხმარებია. მოკი, თუ შეიძლება მე დამიტეხე კვერცხი, კვერცხები და რამდენიმე და აი ამაში ამიფაფე ხო. არ არის პრობლემა. მე აქეთ ავიღე ბოსტნეულს, ბევრი ბოსტნეული მაქვს მოტანილი და გავაკეთე კომპლექს. ბროკოლი სხვა რაღაცისთვის ქონდა, მაგრამ აქაჩებულია ვეხმაროთ. აა
დილით რო გავიღვიძებ ყოველს კოჩქარება, ზოგი სამსახურში გარბის, ზოგი ბავშვი მიყავს სკოლაში, ყოველს კოჩქარება, ამიტომ დიდი დრო არ არის. თუმცა კვერცხს, ომლეტს არ ჭირდება დიდი დრო, სულ 5 წუთი უნდა მოთახმებით. თუ მაცივარში რაიმე ბოსნეული გვაქვს და დიდი იმედი მაქვს, რომ ყოველს ბოსნეული აქვს, რაღაცა სახის, ყველაფერი შეგვიძლია ფაქტიურად ტაფაზე კვერცხთან ერთად შევწვათ. ქამასოკო. ქამასოკო, კი ბატონო. მერა кайსაუზმეა. აი ფაქტიურად გავაღეთ მაცივარი და რასაც ხედავ თვიღებ ბოსნაულს. სტაფილად შეიძლება ჩადო, რასაც ხედავ, რა ყველაფერი ჩადო რა. გაიმდიდრო ეს დილის საუზმე, ბევრი ვიტამინით, მინერალით. ანუ წვანელსაც გულისხმობ შენ, ჩოვლებრივ წვანელს. აი ანუ ხდება, ყველაფერი უხდება, ბაიკო, მე ხა ისპანახი მოვიტანე. ბარემ ბოლომდე გავაკეთე. თუ აიყოფა. ბარემ გააკეთე ბოლომდე, იმიტომ რომ მეკვერცხი არაფერში აღარ მჭირდება და აქ ბევრი ვარ. არ მნიშვნელოვანია დილით რომ მივიღოთ ყველაფერი ის რაც ორგანიზმს ჭირდება და რაც შეიძლება დიდი რაოდენობით, იმიტომ რომ თუ თქვათ მე ვეღარ ვახერხებ სულ ყოფილი ჭამას, ცოტა მშვიდად მაინც ვთქვით რომ დილით ორგანიზმის პატივი ვეცით. ნამდვილად. რა მაქვს ახლა აქ მაქვს? აჩიკო მიეჩვია ცხარეს. არ არის პრობლემა საერთოდ. გამო პრობლემა არ არის. ხო, ჩინეთის მე ძალიან გამოსწორებული აჩი. ჩინეთში ისეთები ვიკან და აი ყვა. ისპანახი ხდება ძალიან. ღირდა წასვლას ესე იგი. კი. დავით. ისპანახი ძალიან ბევრ ამეს ხდება, კი. დავით, ძალიან ბევრ ამეს ხდება. ძალიან დიდარია. ანუ სვანი წიწაკა დავწერო? დაწერე ქამასოკო. ეხა ამ შემთხვევაში რა თქვა ის დაწერე? ქამასოკო დავწერე, კვერცხი დავწერე. კვერცხი. მემერე? პომიდორი. პომიდორი რანაირი გვაქვს სულ ერთია? ხო, ნუ ახლა ამ სეზონზე ესენი ყველაზე გემრიელია. მერიკო, მინდა ერთი რამე გითხო, მითია თუ რეალობა? აბა. არ ვიცი, უკვე ჩვევაში მაქვს გამჯდარი, რომ როცა კვერცხს თქვიფა, ერთ კოვს წყალს ვასხავ. არანაირი რეა, ესა მითი არ არის გვანცას. აბა მოყევი ახლა რა, რას ვაკეთებ მაგას? საუკეთესო საშუალებაა იმისთვის, რომ კვერცხი არ გამოშრეს, ან წყალი, ან კიდევ უკეთესია რძე. რძე. კვარცე? რძე გვაქვს და შეგვიძლია რძე დავამატოთ. გაჩნია რამდენს თქო. ოიცო, გემო ხო არ ექნება მე რძის? არავითარი გემო არ ექნება, უბრალოდ არ გამოშრება. მე ხო ისე მაგას არ გაგიკეთებ. არ გამოშრება. მაგრამ თუ გაქვთ араჟანი, თუ გაქვთ მაწონია, ესე კოვზით კი ბატონო შეიძლება თავისუფლად ყავა. ყველაზე მარტივია წყალი, თუ თქვათ არა გვაქვს ძე ან არ მინდა ძე, რაღაც მიზეზის გამო ყველაზე მარტივია წყალი. თუ გაქვთ და გინდა თავს პატივისცეთ და თქვენ იმას, რა ქვია, ოჯახის წევრებს? მე კიდე აქ წამოვიღე ნადუღი და მე პირადად ძალიან მომწონს კვერცხში ნადუღი. ნუ ყველთან ერთად რა თქმა უნდა. მერიკო, ძალიან ცოტა ხო? ძალიან ცოტა არა, იმიტომ ერთი სუფრის კოვზი. ცოტა მეტი, იმიტომ რომ ბევრი კვერცხი გვაქვს. აი დაახლოებით ორი სუფრი, ორი სუფრი. აჩიკო. აა. ხო, კარგი. იცი რა, მაგი სადაც აბევრებს კიდევაც. ორი სამი სუფრის კოვზი კი ბატონო. და ხო აყვათიანებ და აფუყებს. და აფუნფულებს მინდა გითხრა. აფუნფულებს. მაგას მე ჯერ ვერ დავწერ მაგას ფოტოს. ცოტა ზეითუნის ეცი. ოხეს ბავშვები. აფუყული ბავშვები, ოხეს აფუყული ბავშვები. აფუყული, აფუყული. და ჩაკანკლული ბავშვები. მარილი სოკო. მარილი გვინდა, მაგრამ ბევრი არა, იმიტომ რომ ის გვინდა, ყველი გვინდა რომ დავამარილოთ. წვანილი რომელი თქვა? წვანილი, შეიძლება ჯერ წვანილი არ უკდია, ჯერ ის ისპანახი გაუკეთე. ისპანახი. ისპანახი დაწერე? არა ჯერ. ისპანახი დაწერე, დაწერე. მერიკო, ეს არ თქვიფე და დაჭრაშიც შეგეშველები. მოდი. რა დაგიჭრა მითხარიაბა? პომიდორი კვანც, აი შუაზე გაყავი ეგა. ჩერი პომიდორი. დავიწყე სოკოთი, იმიტომ რომ სოკოს მომგენი ყოველს დიდი დრო დაჭირდება ამ ბოსტანიდან. აა ძალიან მოვიწყინე ხო, რაღაცა დრომომაზე და? მეტი გვინდა? ერთი. დროულად ხა. კი. შენ კი არ მოიწყინე, შენ მოგშივდა. ხო? შეიძლება. მოშიებამ გამოიწვია. არაფერი გამორიცხული არ არის. მოშიებამ ხო მოწყენა გამოიწვია. კიდე ბაიკო? კი, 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 კი. აფერი, აფერი. წვანილი დაგიჭრა? წვანილი არ გვიჭრა რა. წიწაკა დამიჭედი, აი ეს. ელადოვა. ნუ ისპანახზე გავჩერდი, მე რასაც მეტყვი დავამატებ. ნალე მითხრა იდეს. ყველა ფერი გაგიჭერია, რა გიერა. ნალე. აჰა. აბატონო.
Ამდენ ხანი ამერიკო არ გაგიქნებია ჩვენ სამზარეულოში. ორი კვირა ახლა დგას. ოხსნის და როცი ხარ ჩანს ქვემოთ რა ხდება, ფეხსრო შემოდებს ხოლმე, აი. ეგრე კომფორტულია. თავი ტრიბუნაზე. აბა რა და თან მოწოდების იმა ფეხი შემოდებული ოდნავ. სტორი მდგომარეობა აქვს შინაგანი. ეს აქვს ხოლმე ოდნავ თეძო ჩატეხილი და კერ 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 პე პე. კიდე წრილად მერიკ. აბა ხო. აი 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 მე რაღაც გინდა, იმიტომ რომ ძალიან გამომწარე. მოდი გვანც დამიყარე ეგა. კარგი ხარ, მიდი. სუბოლოს ისპანახი, ესევე დატეხილი, ეს უცებ მოწყდება. ისპანახი მართლა ყველა სალათს გულუხდება. ხო. ამაზე არის, ალბათ ძალიან გემრიელი იქნება. ჩაიქანხლება ეხლა, როგორც შეიძლება იყოს. ეს უცებ ჩაიქანხლება. ისე ზეითუნი ზეთი. არაკის მოხდება, არაკის მოხდება. თქო, მე არასოდეს არ ვაკეთებდი ზეთის და კარაქის კომბინაციას, აი ძი კარტოფილის შეწყვეტს. და ამ ბოლო დროს უბრალოდ ვარ მონა ამისი, იმიტომ რომ უგემრიელესი გამოდის. აი თავიდან რომ ზეთით იწყებ და მე კარაქს რო ჩააგდებ, არ არის. ისაკა ჩავაყარეთ, ხო? კვერცხი ძადადი. მარილი? ვარ მონა. კვერცხი ბანემ აურიოთ ეს დახეთ ისუნი. ო შე გენაცვალე, აი რაზე ვგიჟდები. აი რაზე ვგიჟდები. კვერცხში ჩაკანკლული დაჩეხილი და წვრილად დაჭრილი სულგუნი. ო ჩახეხილი, აი ლალი ლალი ლალი. დავასხათ. ლალე ლალე. მერიკო მასწავებს ვენაცვალე. მერიკო მე მოვიწ. ეხა ძალიან მნიშვნელოვანია რომ კვერცხი არ გამოშრეს. ყველაზე მნიშვნელოვანია ეგ არ უნდა გახდეს ბენზინასავე, თუმცა კიდევ ერთხელ არიან ადამიანები, ვისაც უყვართ მაგრად შემწვარი კვერცხი. მადლობა. ეს ჩვენზეა დამოკიდებული, როგორც გვინდა, ისე მივირთვათ. ნადუღიც ბარემ დავადოთ. ოჰოჰოჰო. აი მე შენ უნდა მამკალა გოგონ პარასკევსკი და. აი ბევრი არ გვინდა, უბრალოდ აქ აქ აი ესე თაც დავადოთ. გენაცვალე. მე ცოტა უხერხულიც კი არის. ხო და ესეთი საუზმე ბაიკო არის, ნუ სასწაული. რატო? რეკლამის დრო არა. არა, ისე ვიძახი უხერხულად ისეთია რაღაცა. რაღაცა დამწერხულობს და რაღაცა იწובה. ესა? გული დამეწვა. გული მომიკალი, გული მე. ოჰ. აუ რა სიჩუმე ჩამოვარდა. სასწაული სიჩუმე ჩამოვარდა, ისეთი სუნია აქ რო აი. ასე, ცოტა პილპილი. სულო მთელი წიწაკა ჩაახეხო, მაინც შევჭამ. სამჯერ კი. ეხა შეგვიძლია დავახუროთ თავი, შეგვიძლია ვამოძრაოთ და ისე შევწვათ. აი მე მაგალითად მიყვარს, როცა აი ესე ვამოძრაოთ. მეც მიყვარს და უფრო სუქანი ტორტული გამოდის. ეგრევე აკეთებ მეც. კი, კარგი რამე გველოდება. აუცილებლად. თითუ მერიკო ვასწრებთ ისე რომ დავაგემოვნო და რეკლამაზე ბარემისე გავიდე. არა, რა რეკლამა, ჯერ ვერ ვიყო. არა, ვერ ვიყო, საერთოდ თემა პატია. ადროს რეკლამა, მე რეკლამა რატომ იდა ხო ხდებით ახლა არა. აჰ. ამას ვფიქრობ რა შეიძლება აქ თქვა სახში ამჯერად რა მაქვს. ისპანახი არა მაქვს. და მაგასო რაც გაქვს. ხო.
ის შეიძლება არ არის აუცილებელი ხარ არსებობს უნივერსალური ნუ ყველი პრინციპში აქ ყველი ყველანაირი წავა ნუ მარლიანი თუ არის ნაკლები შეგიძლიათ ჩაყაროთ ხო ტკბილი აი ხაჭო ვთქვათ ხაჭო არ არის ტკბილი ხაჭოც წავა როგორ არ წავა ხაჭოც წავა უბრალოდ ხა ტკბილი ხაჭო მაგ და იმიტომ ვთქვით აა ტკბილი ხაჭო მე ჩემ მაცი ვარ სუყურებ რა არის სახში აი ბაიკო ძალიან სუყურელი ყერცი წვანილი არის არის ოღონდ შენ გაგიკვირდება და ტკბილი ხაჭო შეიძლება მოხდეს ხო და მაგას ფიქრობ ახლა ხმამა ახლა დაახურე და ძევიდანაც ცოტა ახლა გამოვრთოთ ხო, ვისაც თოხლო გიყვართ, უკვე მზად არის. ხო, მაგრამ შეგვიძლია დავახუროთ და ჩემი ყველაზე საყვარელი კვერცხთან არის ეს ლავაში, გიშდები ლავაში, რომ ჩავდებ ამ კვერცხს და ისე მივიწყნე. აა და ეს უკვე შეგვიძლია გავატანოთ კიდევაც საუზმეთ შვილებს. ხო, ლავაში ჩადებული ვარიანტი. ხო, ხო, ალბათ არ დიდხანს ვერ გაჩერდება გვანცა, იმას იზავს დავდება და ანუ უფოსები იქო სადარბაზოში ვერ შევჭამთ, მე ყვაბა როგორ ახლა ნახე. მოიცადე ახლა მეამებს. მიგივაგებ. მოდი ეს დავჭრათ. მე უბრალოდ დავჭრე, თქვენ თუ გინდათ მიირთვით ამას. თუ მინდა კი არა და ისინი არ შეგაყოლოში მით. აა პირდაპირ ესე ჭრი. ხო, რომ ავიღოთ მე და აი ნახე, ესე შვები ხოლმე მე. პატარა ნაჭრებს და მე რა თითო ლუკმად რა არ არის აუცილებელი რომ აა გასაგებია თქვა თითო ლუკმად და არა ის ხო და როგორ სენდვიჩი ჭამო აი თითო ლუკმად შეგიძლია გვერდზე მიიდო და პურის ნაცვლად ეს ხო მირთვა გასაგებია არის ისე ორი ლუკმად შეგიძლია ერთად იყოს განსთებში მომე მოსდილი ცოტა ხო აი ისო დავდი ესე ნამდვილად აღარ ვარ. აღარ ჭირდება არაფერი. დრო. აი ხა რა ვიფიქროთ, იცი, რომელი დაგემოვნებით დავიწყოთ? იქითათი თუ ბავშვი, არა, ნახე საბავშვო დაგემოვნოს ბავშვებმა, კობა, გვანჭა. ბავშვებმა დაგემოვნოს საბავშვო ისა. და ძალიან ხდება ავოკადო. ესეც რა თქმა უნდა თქვენი კობზე გინდა? ხან დაალოდეთ კურიერ სამსაზე, ჩვენ ვერ დაველოდებით კურიერ სამსაზე, იმიტომ რომ ახლავე უნდა მოხდეს დეგუსტაცია ამ საოცარი. აი აჩი, ხა როგორ ჩაგიდეთ? მე როგორ ჭამ მაგის ჩვენება მინდა და შენ მე დაგეწყვიტე ესე მოგწოს თუ არა. ცოტა ბევრი დაგიდე. ავოკადო ცემოდან. მოდი შენ გიგე. აა ნახე, ბევრი დამიდო, ეხლა ეს გადმოვა. ისე ვერ შევჭამ როგორც უნდა შევჭამდა, არ იქნება ესე პიური. რა დაგემართა რა? არა უშავს. მეც ესე არ გამომა. ხო, იცი რა, თან ისეთი საკმაოდ ბევრი გამოდა. რამდენი კვერცხი ჩაახალ? 1 4 5 ხო? 6 იყო მე მგონი. ანუ ეს არის ახლა 4 5 კაცის კარგი ძიმე საუბრო ფაქტიურად რა. ხო, ნუ 4-ის. აჩი ვერ იტყვი, დაგეკარგა უნარი. მოგეწონა. სასწაული. ძალიან მსუბუქი. სუბუქი? ჯერ კარგად. შემთთვის სუბუქი. ყოველ შემთხვევაში შეიძლება პირველი ლუკმარვა, იმიტომ მე სუბუქა არ ვიცი. შეიძლება. ძალიან კარგი. ყოველ შემთხვევაში სადილივით არა. შეიძლება, იმიტომ რომ ლავაში არის და არა პური, იმიტომ მე მიყვარს პური ძალიან. საუზმეც და სადილის პურის გარეშე ვერ წარმოიდგინე, იმიტომ პურს ჭამხომა და ლავაში რა შეიძლება მაგ იმიტომ მე სუბუქა. მაგრამ არის ძალიან გემრიელი. ხო არა, ლავაში ნაგები უხდება, კი არა და ნადუღი უხდება ძალიან. არასდროს არ მიჭამია. გამოგიტყდები. არასდროს ნადუღით არ მიჭამია მოყვერცხი. ნადუღი არის საოცარი პრობლემა. ხო, ნუ არ მიჭამია, რა ვქნა და არის უგემრიელესი და დიდი ნადუღა ამ ეს. თქვენსკენ მოვიდა. ძალიან გემრიელია, მერიკო. უგემრიელესია. ძალიან გემრიელი. მოჩა ჩვენი საუზმე, შემდეგ ბლოკში გვექნება. ისიც ძალიან გემრიელი იქნება, დარწმუნებული ვარ. და რა თავარია, ნაკლებ კალორიული. ვისაც ჭირდებათ ნაკლებ კალორიული, დაგვეხმაროთ და მეორე ბლოკში ვიყოთ.